გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატი საჩუქარი სოციალურად დაუცველებს დავით სონღულაშვილისგან საახალწლო ნობათი 60-მა გაჭირვებულმა ოჯახმა მიიღო. აქედან რამდენიმეს დეპუტატი სახლში ესტუმრა და საჩუქარი პირადად გადასცა. მაჟორიტარი დეპუტატის საახალწლო ნობათი 2008 წელს რუსეთ-საქართველოს ომში დაღუპულ ალექსი ნატროშვილის ოჯახმაც მიიღო. ძალიან კმაყოფილი ვართ დღევანდელი დღით, იმიტომ რომ ოჯახში გვესტუმრა გურჯაანიდან მაჟორიტარი დეპუტატი დავით სონღულაშვილი, ჩემ პატარა გიორგის მამა ავადმყოფი ყავს და მიულოცა დამდეგი ახალი წელი. ძალიან დიდი მადლობელი ვარ, დეპუტატი მოვიდა, ავადმყოფია ბავში, მდგომარეობაში შევიდა და მოუტანა საახალწლო ნობათი. და გახარებულია ბავში. ძალიან დიდი მადლობელი ვარ მთავრობის, რომ ყოველ წელს, ეხლა არა მარტო, ყოველ წელს არ გვაკლებენ ყურადღებას, რა თქმა უნდა, ეს სასიამოვნოა, რომ არ ავიწყდებათ ჩემი შვილი. გამგეობამ რაც გადასცა 355 ოჯახს და 60 ოჯახს კიდე ეს დამატებით გადავეცით საახალწლო საჩუქრები და ძირითადად სოციალურად დაუცველები, საკმაოდ შეჭირვებული ოჯახები და მინდა რომ უსურვო მათ პირველ რიგში ჯანმრთელობა და კეთილდღეობა თითოეულ მათგანის ოჯახს.